Bolo სამი თვის განმავლობაში საქართველოში უხვი ნალექი არ დაფიქსირებულა. Რა პრობლემებს შეუქმნის უჩვეულოდ თბილი და უნალექო ზამთარი მოსავალს? 55 წლისკაცი ვარ და ესეთი ზამთარი საერთოდ არ მახსოვს. Რა ზიანს აყენებს გაზაფხულის გვალვა საძოვრებს? ყველაფერი ეს უარყოფითად მოქმედებს ამ საძოვარზე. Და როგორ უნდა მოიქცნენ ფერმერები იმისთვის, რომ კარგი მოსავალი მიიღონ? შეჭრების შემთხვევაში თქვა თუნა ორწულიყო მთელი სეზონის განმავლობაში 3ჯერ და 4ჯერ. Am shem tkhovashi uqirtsqis periodi da raudenoba izdeba. Uqurat orshabats 12 saatze samkhretis karipches gadatsemashi meurne.